Ηρακλή Χειμερίδε! Get out now, you will sing with me. I was so high, I did not recognize the fire burning in your eyes. I can't stop control my mind. Whispered goodbye, she got on a plane, never to return again, but always in my heart. So this love has taken its toll on me. She says goodbye to me. My best to fill her appetite, keep her coming every night. So hard to keep her satisfied. Keep playing love like it was just a game, pretending to feel the same. Turn around and leave again. Beautiful, this love has taken its toll. I miss, she says goodbye to many times before. Μάρου Φάιβς, ძალიან სიმპატიურის ოლის ტიყავს და არც ჩვენი ირაკლი ანაკლები. Არ საქართველოს ვარსკვლავს უჭირს. Ნამდვილად, ნამდვილად. Მოდით, შევაფასოთ ირაკლი. ბატონ ზაზა. Ну, მე ესე ვიტყვი, რომ ორივე გამოსვლა სტარტზე იყო ძალიან შთამბეჭდავი, ძალიან შთამბეჭდავი. ირაკლის აქ უამრავი პლუსი, უამრავი ძლიერი მხარე, რომლის გამოც მე მომეწონა მისი დღევანდელი გამოსვლა. Მაგრამ თავარი არის ის, რომ მან შეძლო გაზის პედალს დღეს ბოლომდე მიაჭირა ფეხი. ეს იყო ძალიან დრაივიანი, ძალიან კარგი გამოსვლა, ოჩახ. დიდი მადლობა, ნინი. ირაკლი, პირველ რიგში მინდა მოგილოცო ეს არაჩვეულებრივი გამოსვლა. ჯერ პირველ რიგში რო შემოგხედავს ადამიანი იმდენად პოზიტიური ხარ და ისეთი კარგი გარეგნობის ხარ, რომ რო არ დაგიმესიჯონ არ არსებობს. მეორეც ერთი მინდა რომ გითხრა, ნამდვილად ძალიან კარგად გაართვი ამ სიმღერას თავი და მე მითხრა რომ ორივე დარჩეთ პროექტში და არ ვიცი, ძართული გადასაწყვეტი იქნება. დაუმესიჯეთ ირაკლის. დაურეკონ, უნდა დაურეკონ. მიშა. ირაკლი, ჩვენ თავიდანვე გქონდა შენზე ეჭვი, რომ შენ შეიძლებოდა გამხდარიყავი მონაწილე, რომელიც ძალიან მოსწონს მაყურებელს, რომელზეც გიჟდებიან მსმენელები, ისე ძალიან უყვარ. შენ შეგეძლო ეს თავიდანვე ჩანდა შენში და სწორედ ამიტომაც, რომ ეს შეგვემოწმებინა, ხარ შენ ახლა აი ამ საკონკურსო ნაწილში. ეს ცოტათი გავს ცურვის სწავლების ასეთი მეთოდი არის, პატარა ასაკში ბავშვს აგდებენ ხოლმე წყალში და იმას
გადარჩენის ინსტინქტი მას ასწავლის სურვას. დღეს რომ უყურებდით თუ როგორ მოძდებდა მთელი დარბაზი შენს ყველა ჟესტს, შენს ყველა ემოციას, შენს ყველა მიმიკას და ის ხარვეზიც კი რაც იყო მიკროფონთან დაკავშირებით რომ ალბათ. ისიც კი კარგი იყო, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან ცოცხალი გამოსვლა. და შენ ეს შეძელი, ყველაზე მთავარი რაც შეგიძლია, შენ შეგიძლია ცოცხალი გამოსვლა და ცოცხალი კონტაქტი მაყურებელთან. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რაც შენ დღეს გვაწონა. ძალიან დიდი მადლობა ჟიურის, მე კი მინდა მივმართო ირაკლის მრავალრიცხოვან არმიას გულშემატკივრების. თუ თქვენ ახლა არ იქნებით აქტიურები და არ დაუეკავთ ირაკლის, ის შეიძლება აღმოჩნდეს პროექტს მიღმა და ვეღარ გააგრძელოს ბრძოლა საქართველოს ვარსკვლავებისთვის. ამიტომ სრული მობილიზაცია გამოაცხადეთ და დაურეკეთ ირაკლის ნომერზე 093 700 012. დაურეკეთ ირაკლის.